დღეს მივიღეთ ევროკავშირისგან ის კითხვარი, რომელსაც ალბათ არ ველოდებოდით რამდენიმე წელი. ესეც კარგად თუ გამოგვივიდოდა. ეს არის არაჩვეულებრივი ახალი შანსი, რაც გაუჩნდა ჩვენ ქვეყანას. ამისთვის უნდა უმადლიდეთ ცხადია ევროკავშირის ყველა წევრ ქვეყანას და ევროკავშირის თვით ხელმძღვანელობას, კომისიას და ევროპულ საბჭოს. მაგრამ კიდევ უფრო ალბათ უნდა უმადლიდეთ ამას უკრაინას და უკრაინის ბრძოლას. რომ არ ყოფილიყო ეს თავდადებული ბრძოლა უკრაინისა, ალბათ ეს დღეც არ დადგებოდა, ან ყოველ შემთხვევაში არ დადგებოდა ასე სწრაფად და როდის მოვიდოდა ეს დღე, ამას ვერავინ ვერ იტყოდა. ევროკავშირმა გამომდინარე ამ ტრაგიკულ მდგომარეობიდან დაწყვეტილება მიიღო, რომ აეჩქარებინა ეს პროცესი და გაეხადა ეს პროცესი უფრო პოლიტიკური, ვიდრე ბიუროკრატიული. ეს იყო ის, რაც გავიგე, როცა ვიყავი ბრიუსელში და რაც მერე გადავიდა რეალობაში და დღეს ვხედავთ, რომ უკრაინას, მოლდოვას, საქართველოს გადაეცა ეს კითხვარი. ეს არ არის მხოლოდ კითხვარი და ამაზე კიდე არის პასუხი. ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ ვართ ყველანი დღეს პასუხისგებელი ჩვენი შემდეგი თაობის წინაშე. ჩვენ ან შევძლებთ, რომ უპასუხოთ ამ გამოწვევას, ან ვერ შევძლებთ. და ეს მთლიანად ჩვენზე არის დამოკიდებული, არავინ სხვაზე. ამიტომ ამისთვის უნდა იყოს მობილიზებული ყველა ძალები. ეს არის ის საკითხი, რომელიც ვერ გადაწყდება რომელიმე ერთი ჯგუფის გადაწყვეტილებებით და ძალისხმევით. ეს არის ეროვნული, თუ რამეს ქვია ეროვნული. ეს არის ეროვნული საქმე. ეს არის ეროვნული ინტერესი. და მე არ წარმომიდგენია, რომ ასეთი უდიდესი ეროვნული საქმე, რომელზედაც ოცნებობდნენ ჩვენი წინაპრებიც კიდევაც პირველი დამოუკიდებლობიდან ამაზე ოცნებობდნენ და ამ საქმის მიმართ არ ვიყოთ ჩვენ ყველანი გაერთიანებული. ეს იქნება საქართველოს მთლიანად მოსახლეობა, რომელიც არის გაერთიანებული ამ საკითხის ირგვლივ. თუ მთლიანად პოლიტიკური სპექტრი, იმის მიუხედავად, ვინ რა გააკეთა, ვინ მეორეს რას აბრალებს ან არ აბრალებს, აქ არის მართლა ჩვენი მომავალი სასწორზე. და გადავწყვიტოთ, როგორ გვინდა ამ მოკლე პერიოდში, რაც მოცემული არის იმისთვის, რომ ჩვენ ამ კითხვას უპასუხოთ. ეს კითხვარი ეხება საქართველოს, როგორ არის დღეს, რა პრობლემები არსებობს დღეს და რა მიღწევები. ეს არის შედეგი რეალურად. გუშინ წინ ვიყავით აქ შეკრებილნი 9 აპრილის დამოუკიდებლობის აქტის კიდევ ერთხელ გახსენების დღე იყო და ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრიობის კუთხით დღე. ეს 30 წელი, 31 წელი იმიტომ იყო, რომ ამ დღემდე მივსულიყავით. და ჩვენ არა გვაქვს უფლება, რომ ამ დღეს არ მიუდგეთ სრული, არ მხოლოდ სერიოზულობით, მაგრამ სრული ერთსულოვნებით. ვინც ამის ირგვლივ არ არის გაერთიანებული, ის საქართველოს ირგვლივ არ არის გაერთიანებული. იმას არ ჯერა საქართველოს მომავლის. ამიტომ მე მინდა ყველას მოგიწოდოთ. ქალაქში თუ სოფელში, მოსახლეობა, პოლიტიკური პარტიები, ჩვენ უნდა ყველა გავერთიანდეთ და ეს არის ეროვნული თანხმობა და ეს არის ეროვნული ინტერესი ამ მიზნის ირგვლივ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ჩვენ შეგვიძლია. ძალიან დიდი მადლობა.
ეს იყო საქართველოს პრეზიდენტი, რომელმაც ასეთი სიტყვები თქვა, ჩვენ ან შევძლებთ უპასუხოთ ან გამოწვევას, ან ვერ შევძლებთ. ეს არის ეროვნული ინტერესი, რომლის ირგვლივაც უნდა გაერთიანდეს ყველა განურჩევლად პოლიტიკური კუთვნილებისა, საქართველოს მოქალაქე თუ ვინმე სხვა. დაუბრუნდეთ ჩვენ სტუმარს, ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ აზარაშვილი პასუხობს ჩვენს კითხვას. ბატონო ზურაბ, ფსიქოტროპული მედიკამენტების